დავით მეფე მეფე დავითი საქართველოსთვის ღმერთმა გვიბოძა როგორც მესია დიდება გმირებს მტრის შესახვედრად ვისაც კი ხმლები აულესია ვინც კი დიდგორი გამოიარა და ჯვარიზიდა მეფესთან ერთად ვინც ანაცვალა თავის სამშობლოს და საქართველო იწამეს ღმერთად მეფე დავითის ერთ დაძახილზე ომში შეეძლო სიკვდილზე წასვლა ამ გმირებიდან ყველას წყუროდა ერთი ათასთან ბრძოლაში გასვლა მეფემ აფხაზთა ქართველთა რანთა კახთა დიდებად და სასახელოდ ნიკოფსიიდან დარუბანდამდე შეგვინარჩუნა ეს საქართველო ღმერთო მიცოცხლე ჩემი სამშობლო კარს მოგდგომიან ურიცხვი ჯარით დიდგორისაკენ რომ დავძრავთ ლაშქარს შენ გვიწინამძღვრე წმინდა ოდავი